Ne bakurebels rūmēs, ko kādāt čā-čā-čā. Žiūris, ko pasakt. Nebūt žiūris, ārāpēc vārāt. Mē dzālien mīndodā dhēs, ro Giorgi Šemeko, ro mētkvāro šēkār kvēlāze seksuālūri pārkēdze, kvēlāze magāri, ro pcīnvēlē dzārmuāči ne tāvīdā, šēne šēdzēlī! Георги, ჩემი თეატრის მსახიობი, ამიტომ ცოტა კრიტიკული იქნები. პირველი ნაწილი ქონდა ცოტა რიფიდან ამოვარდნა, ეს მიხვდი შენ თვითონ. ზოგადად ნომერი იყო ძალიან ეფექტური, საინტერესო. Ну, ცირა ერთადერთი ცოტა სხვა იმიჯითაც მომავალში თუ გნახავ, გამიხარდება. Და არ ვიცი კომპლიმენტები სალომეს როგორ ყოველთვის და ვილოცავ დღევანდელ წარმატებას. Чешвили. Георгий, каргат მოგეხსენება ბავშვების სიყვარულის მოპოვება მარტივი არ არის. დიდი მადლობა თითეულ მათგანს. ნანუკა შარჟოლიანი. თუ თეა. Ну, господинес Баушев, мне ძალიან მიყვარხა როგორც ყოველას. Цинатурისგან განსხვავებით, სადაც საერთოდ არ იყო რუმბა შენ ცეკვაში, ეხლა ცოტა იყო ჩაჩაჩა. მაგრამ რატომღაც უფრო მეც ცდილობ რომ იმუშაო და კარგად აიყვანო ხელში, რა თქმა უნდა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა აკეთებ პაიზერჟკას, კიდე დიდი ბოდიშ შენ უნდა მოვითხოვო, მაგრამ თვითონ სულებსაც მიაქცია ყურადღება და მაშინ იქნები ჩემთვის სუპერ. დიდი მადლობა ნანუკა შარჟოლიანი. შენ ხარ ყველაზე მაგარი მოცეკვავე, ვინც მე დღეს აქნახე. შენ ხარ ყველაზე მაგარი ვარშკლავი და შენ ხარ ჩემი ფავორიტი, ხარ მაგარი ნიჭერი მსახიობი. იყავი ჩემი საყვარელი გმირი, როდესაც იყავი ლევანი ხომერიკი. და ყველაზე მაგრად ცეკვა, მე თუ დღეს აქ რამე ვნახე, ყველაზე მაგრები იყავით თქვენ. გოჩა, გოჩა, გოჩა. შეგვაფასე. მოდით, ეს რა არის, მოკლედ და კონკრეტულად რომ ვთქვა,
პრობლემ არ გამოილევა, რა თქმა უნდა. იქნება რაღაცა რომ გამოასწორო ყოველთვის კისერი ბლა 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 ლა მაგაზე კიდე გეტყვი და გავიმეორებ ხელი შეგელო გაგემართა would be better უფრო გაიქნებოდა კისერი და ასე შემდეგ მაგრამ ეს არის კონკურსი და გადარებთ სხვებს ყველაფერი შედარებითია ამიტომ შეგადარებთ გჭა დიდი მადლობა ჟიურის ადაინახლეთ ბექასთან დიდი სიბანკის ოთახში